ვახუდები 12 ლექციისგან შედგება ჩვენ სალექციო კურსი. დღეს რამდენიმე სიტყვით მოგახსენებთ თბილისის საამიროს შესახებ, ვინაიდან ეს არის იმ ხუთი პოლიტიკური ერთეულიდან ერთ-ერთი, რომლის შესახებაც ჩვენ არ ვისაუბრია. Და როგორც წინა შეხვედრის დროს დაგვიგებით, დავასრულებთ საქართველოს გაერთიანების შესახებ საუბარს, რომელიც მოხდა და დაგვირგვინდა მეათე საუკუნის 60-იან წლებში და ვისაუბრებთ ყველა იმ თავისებურებაზე, რამაც ხელი შეუწყო და განაპირობა ეს პროცესი და ბუნებრივია ამ ფაქტის, ასე ვთქვათ, მთავარ მოქმედ პირებზეც ვისაუბრებთ და დღევანდელ ჩვენს ლექციას დავასრულებთ გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფის ბაგრატ მესამის მეფობის შესახებ საუბარს. აი ეს არის მოკლედ ჩვენი დღევანდელი ლექციის თემატიკა. დავიწყოთ თბილისის საამიროთი. თბილისის საამიროზე საუბრით მე თავს არ შეგაწყვეტ, ვინაიდან ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ წინა შეხვედრებზე არაერთხელ ვისაუბრია და მინდა მჯეროდეს, რომ თქვენ მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, უკვე იცით და ინფორმაცია მოგეპოვებათ ამ პოლიტიკური ერთეულის შესახებ. ის, რაც ძალიან მოკლედ უნდა აღინიშნოს, ანუ რამდენიმე საკვანძო საკითხზე გავამახვილებ თქვენს ყურადღებას. თბილისის საამირო არის არაბთა სახალიფოს მიერ დაარსებული და ჩამოყალიბებული პოლიტიკურ-ადმინისტრაციული ერთეული, რომელიც თავიდან მოიცავდა მთელ აღმოსავლეთ საქართველოს. Და ის არსებობს მერვე საუკუნის 30-იანი წლებიდან. ეს რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. როდესაც არაბები სამხრეთ კავკასიაში შემოვიდნენ, მთელ სამხრეთ კავკასიის ტერიტორიაზე მათ შექმნეს დიდი პროვინცია, რომელსაც ერქვა არმენია. აი ესეთი სახელი უწოდეს, ვინაიდან არმენია, ანუ სომხეთი პირველი სახელმწიფო იყო სამხრეთ კავკასიაში, სადაც არაბები შემოვიდნენ, ამიტომ მთლიანად აი ამ გაერთიანებას სამხრეთ კავკასიოს არმენია დაერქვა. აი ამ დიდ, ასე ვთქვათ, არაბულ პროვინციას მართავდა ვალი. ვალიზის სომხეთში. ის არის ხალიფას მიერ უშუალოდ დანიშნული მოხელე. აი ამ ვალის ემორჩილება თბილისის ამირა. ყურადღება მიაქციეთ, სიტყვა ვალი ხმამაფუძიანია, იზეს მთავრდება და ამიტომ შემდეგ, ასე ვთქვათ, სხვა ბრუნვებში, არაერთ შემთხვევაში ეს არ იქნება, ვთქვათ, არმენიის ვალმა გასაბრძანება, ეს ძალიან დიდი და უფრო შეცდომა, არმენიის ვალი გასაბრძანება, ანუ ეს ი არის ფუძისეული და არა ქართული სახელობითი ბრუნვის ნიშანი. ყურადღება მიაქციეთ ამას. აი ამ არმენიის ვალის ემორჩილება თბილისის ამირა, მაგრამ თბილისის ამირა ინიშნება არაბთა ხალიფის მიერ. იერარქიულად, როგორც უკვე მოგახსენეთ, თბილისის ამირა დგას არმენიის ვალის ქვემოთ. თავად თბილისის ამირას
რუსთავი სამირა და დმანისი სამირა. Ანუ ამირა მხოლოდ თბილისში არ ზის, ვინაიდან როგორც მოგახსენეთ, თავდაპირველად თბილისი საამირო საკმაოდ ვრცელ ტერიტორიას მოიცავდა. რაღაცნაირად არაბთა სახალიფომ საჭიროდ მიიჩნია, რომ აი ამ პოლიტიკური ამ ტერიტორიაზე არა მარტო ერთი, ასე ვთქვათ, მოხელე ყოლოდა. თავიდან საკმაოდ რთული აპარატისგან შემდგარი იყო ზოგადად ეს თბილისის საამირო, როგორც პოლიტიკურ ადმინისტრაციული ერთეული. ეხლა მარტო თბილისის ამირასგან არ შედგებოდა აი ეს ადმინისტრაციული სისტემა. მოგეხსენებათ, ეს ჩვეულებრივი სახელმწიფო იყო და ბუნებრივია მას ესაჭიროებოდა სხვადასხვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, მინისტრები, რომლებიც ასევე აუცილებლად უნდა ყოფილიყვნენ არაბები, აი ამ თანამდებობებზე ინიშნებოდნენ არაბები. ეხლა თბილისის ამირას ჰყავდა შურტა, ანუ თანამდებობას ერქვა ასე, რომელიც პასუხისმგებელი იყო საამიროში წესრიგსა და უსაფრთხოებაზე. უნებათ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჩინაგან საქმეთა მინისტრი თბილისის საამიროში, თუ უფრო გაგიმარტივდებათ. მერე ჰყავდა ასევე აპარატის ერთ-ერთი, აი ამ აპარატში ერთ-ერთი თანამდებობა იყო მუჰთასიბი, რომელიც აწესრიგებდა ბაზრის წესრიგზე იყო ის პასუხისმგებელი ქუჩების კეთილმოწყობაზე და გადასახადების მოკრებაზე. ასევე არსებობდა, ბუნებრივია, თბილისის ამირას ჰქონდა მიმოწერა, ვთქვათ, პოლიტიკურ დონეზე ის აწარმოებდა მიმოწერას სხვადასხვა მაღალ პოლიტიკურ ჩინოსანთან და უწინარესად ეს, რა თქმა უნდა, ეხებოდა სახალიფოში სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობის მქონე პირებთან მიმოწერა და ბუნებრივია თბილისის საამიროს ჰქონდა ასევე საკანცელარიო საქმისთვის და მიწერ-მოწერისთვის პასუხისმგებელი პირი ჰყავდა, რომელსაც აი ამ თანამდებობას სახელად ერქვა ამირი. თბილისის საამიროს დაარსების შემდეგ ბუნებრივია, ახლა ამ თანამდებობებთან ერთად კიდევ იყო მთელი რიგი ისეთი პოსტები, რომელიც უნდა დაეკავებინათ თავად არაბებს, ანუ თავად არაბები უნდა ყოფილიყვნენ ამაზე პასუხისმგებლნი და შესაბამისად თბილისის საამიროს დაარსების შემდეგ თბილისის მოსახლეობაში დიდწილად და მნიშვნელოვნად გაიზარდა არაბების რაოდენობა. ანუ თბილისის მოსახლეობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთგვარად ძალიან დიდწილად გახდა არაბული. ეს სავსებით ბუნებრივი იყო. ეხლა
ძალიან მარტივად რომ წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი და ძალიან რომ არ გადაგტვირთოთ ნამდვილად ეს ყველა ამირას მეფობის წლებს არც მოგთხოვთ და მეფობის მოღვაწეობას საუბარს ძირითად ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე უნდა შევაჩეროთ ყურადღება და საკუთრივ იმაზე რომ ვინაიდან დაცვის სიგელის შემდეგ აი ამ ტერიტორიაზე მოსახლე ადამიანებს დაევალათ ხალიფატისთვის გარკვეული გადასახადების შეგროვება და ეს გადასახადები ასე ვთქვათ რაც უფრო დრო გადიოდა მით უფრო იზრდებოდა ბუნებრივია თბილისის ამირებს თავიდანვე გაუჩნდებოდა სურვილი ამაში გასაკვირი არაფერი არ არის თავდაპირველად ეს გადასახადები ასე ვთქვათ შეძლებისდაგვარად დაემალათ და აი ამ ფორმით მიესაკუთრებინათ ხოლო შემდეგ დროთა განმავლობაში საერთოდ აღარ გაეგზავნათ ვთქვათ ცენტრალური ხელისუფლებისთვის ანუ ხალიფისთვის ამ ნიადაგზე და ამის გამო აი ეს იყო ძირითადი მიზეზი ანუ გადასახადების მითვისების სურვილი რაც ქმნიდა კონფლიქტურ სიტუაციას თბილისის ამირასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის სახალიფოში. ან ძირითადი მიზეზი, როცა კი მათ შორის ურთიერთობა ასე ვთქვათ იძაბებოდა, აი ეს იყო გადასახადების სახალიფოში ან ბაღდადში არ გაგზავნის სურვილი. და ასე ვთქვათ ამის გამო დროთა განმავლობაში არაერთი ამირა დასჯილა და საკმაოდ მკაცრადაც ცენტრალური ხელისუფლების მიერ გამოგზავნილი ჯარის ასე ვთქვათ საშუალებით. კიდევ თბილისის საამიროსთან მიმართებაში ის რაც უნდა გავითვალისწინოთ არის შემდეგი ფაქტორი რომ თბილისის საამიროს მთელი 400-წლიანი პერიოდის განმავლობაში მართავს ორი დინასტია ერთი არის შუაბიანთა და ჯაფარიანთა ეხლა პირველი ასე ვთქვათ შუაბიანთა დინასტიის თუ შეიძლება ასე ითქვას ფუძემდებლად თქვა დარწმუნებით არა მაგრამ სავარაუდოდ მიიჩნევა ამირა ისმაილ იბნ შუაბი რომელიც ამირად ჩანს სახალიფოში ხალიფა ალ-ამინის მეფობის დროს ის ასევე არის ასე ვთქვათ საამიროს ისტორიაში ერთ-ერთი პირველი გამდგარი ამირა, ასე ვთქვათ ადამიანი, რომელიც ღიად არ ემორჩილება ცენტრალურ ხელისუფლებას. ასევე აი ამ თვალსაზრისით, ანუ ურჩობის თვალსაზრისით, ყველაზე გამორჩეული ადგილი თუ შეიძლება ასე ვთქვათ თბილისის ამირებში უჭირავს ისჰაკ იბნ ისმაილს რომელსაც ქართულ წყაროები ახსენიებენ სახაკის სახით და ის 20-23 წლის განმავლობაში აბსოლუტურად დამოუკიდებლად მართავს საამიროს არანაირი კავშირი არ აქვს ცენტრალურ ხელისუფლებასთან და მთელი აი ამ 23 წლის განმავლობაში შეკრებილი ხარკი პრაქტიკულად მას აი აქვს მითვისებული შემდეგ თუ როგორ დასრულდა მისი ეს თავნებობა შეიძლება ასე ითქვას და როგორი ტრაგიკული დასასრული ყოლა მან ყველას კარგად მოგხსენებთ ჩვენ ბუღათურთის შემოსევაზე 853 წლის 5 აგვისტოს არაერთხელ ვისაუბრია და თქვენ მოგხსენებთ რომ ბუღათურთის შემოსევის მთავარი მიზეზი იყო სწორედ სახაკის დასჯა და შემდეგ რა თქმა უნდა გადავიდა ის თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე და სხვა ქართულ სამეფო სამთავროებსაც შეუტია მაგრამ მისი აქ ლაშქრობის
მთავარი მოტივი სწორედ უკვე სახაკის თავდება. ახლა რაც შეეხება ჯაფარიანთა დინასტიას, ჯაფარიანთა დინასტია ჩნდება, უფრო სწორედ ხელისუფლებას იკავებს მეცხრე საუკუნის შუა წლებიდან. Აღსვამდით ერთი რამ, რომ ჯაფარიანთა დინასტია მოახერხა ის, რაც პრაქტიკულად შუაბიანთა დინასტიის დროსაც შეიმჩნევა, მაგრამ მათ დროს ჯერ კიდევ ასე, თუ შეიძლება ასე ითქვას, გამოკვეთილი და უკვე კარგად დამკვიდრებული არ არის. ანუ ჯაფარიანებმა მოახერხეს ხელისუფლების მემკვიდრეობით დამტკიცება, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ თბილისის ამირას პოსტი გადადიოდა აი ამ დინასტიის წარმომადგენლებზე. ანუ მანამდე შეინიშნებოდა თქო ჩუაბიანებში ეს ტენდენცია, მაგრამ ჯაფარიანების დროს ეს უკვე ასე ვთქვათ უფრო განმტკიცდა კი არა ჯაფარიანთა დინასტიაში, ამას თუ შეიძლება ასე ითქვას, გამონაკლისი უკვე აღარ ჰქონია. ასევე აღსანიშნავია აი ამ დინასტიის ძლიერებაზე თავისთავად ეს ფაქტი რა თქმა უნდა მიუთითებს და მეორე ფაქტი, რომელიც ამ დინასტიის ძლიერებაზე მოწმობს, გახლავთ ის, რომ მეათე საუკუნის შუა წლებიდან თბილისში იჭრება მათ მიერ მონეტა, სადაც პირველად ჯერ ხალიფას სახელია გამოსახული, ანუ ხალიფას სახელით იჭრიან ისინი მონეტებს, ხოლო დროთა განმავლობაში ამ მონეტებზე ხალიფას სახელთან ერთად ჩნდება უკვე მათი სახელებიც, რაც ანუ ჯაფარიანთა დინასტიის წარმომადგენელთა თბილისის ამირათა სახელები, რაც მათი პოლიტიკური გავლენის არნახულად გაზრდაზე მეტყობებს. აი ეს თბილისის საამიროს, ასე ვთქვათ, ისტორიას რაც შეეხება, დროთა განმავლობაში ჩვენ ბუნებრივია თბილისის საამიროზე ისევ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მე-11 საუკუნეში ბაგრატ მეოთხეზე, როდესაც ჩვენ მიმოვიხილავთ ბაგრატ მეოთხის მეფობას, დაფჭირდება ასე ვთქვათ თბილისის საამიროს ამირების მოხსენიებაც, იმიტომ რომ ისინი ამ დროს ძალიან აქტიურად არიან ჩართულნი საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. აი ეს რაც შეეხება მეხუთე პოლიტიკურ ერთეულს იმ სამეფო სამთავროებიდან, რომლებიც საქართველოს გაერთიანების წინა პერიოდში საქართველოს ტერიტორიაზე არსებობენ. ხომ დამავიწყდა იმის აღნიშვნა, რომ დროთა განმავლობაში თბილისის საამირო ტერიტორიულად თანდათან მცირდებოდა, ანუ თავიდან თურის მოიცავდა ასე ვთქვათ მთელ აღმოსავლეთ საქართველოს, შემდეგ უკვე თანდათან მცირდებოდა და რაღაც პერიოდში, ანუ მე-11 საუკუნეში მის იურისდიქციაში შედიოდა მხოლოდ საკუთრივ თბილისი და მისი მიმდებარე ტერიტორია. აი ესეც აუცილებლად გაითვალისწინეთ. ახლა რაც შეეხება გადავიდეთ საქართველოს გაერთიანების თვითონ ფაქტზე, რამდენიმე სიტყვით და რამდენიმე წინადადებით აუცილებლად აღნიშნოთ აი ამ გაერთიანების საფუძვლები და რა თქმა უნდა უნდა მიმოვიხილოთ ბაგრატ მესამეს მოღვაწეობა და მისი მეფობის პერიოდი. საქართველოს გაერთიანებას, ანუ ქართულ სამეფო სამთავროების ერთი ხელისუფლების ქვეშ მოქცევას ძირითადად განაპირობებდა საგარეო, ასე ვთქვათ, ვითარება და მდგომარეობა. ამაზე გეტყვით რას გულისხმობ, აუცილებლად მოგახსენებთ. ასევე თუ შეიძლება ითქვას ეროვნული ერთიანობის შეგნებამ დიდწილად ხელი შეუწყო ამას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ეკლესიურმა გაერთიანებამ, ანუ დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოების ეკლესიურმა გაერთიანებამ, რაც ერთგვარად აი ამ პროცესს წინ უსწრებდა. მოგეხსენებათ
მერვე მეცხრე საუკუნეები ძალიან რთული პერიოდია. საქართველოს ისტორიაში ვინაიდან ამ დროს სამი მხრიდან, ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან და დასავლეთიდან, აი ქართულ სამეფოს სამთავროებს უჭერს აგრესორი. ანუ მას ის პრინციპში თუ შეიძლება ასე ითქვას, ანუ ქართულ სამეფოს ყველა მხრიდან გარემოცულნი არიან და გარშემორტყმულნი არიან ძალიან ძლიერი აგრესორებით, რაც თავისთავად ასე ვთქვათ ამ პერიოდში ხელს უწყობდა იმ შეგნების ჩამოყალიბებას, რომ ამ აგრესორთა წინააღმდეგ ბრძოლა გაერთიანებულად უფრო ადვილი იყო, აი ამ პატარა სახელმწიფოებრივი ერთეულებისთვის. ანუ ისინი ერთად უფრო ახერხებდნენ მათ მოგერიებას, ბუნებრივია, ვიდრე ცალ-ცალკე. ანუ პირველ რიგში ამ გაერთიანების საფუძველი იყო თვით გადარჩენის ძალიან მარტივი პრინციპი, იმიტომ რომ ისინი აი ამ რთულ ვითარებაში რომ გადარჩენილიყვნენ და რაღაცნაირად სახელმწიფოებრივ დონეზე შეენარჩუნებინათ თავიანთი არსებობა, მათ აუცილებლად სჭირდებოდათ ერთიანი და ორგანიზებული, თუ შეიძლება ასე ითქვას, დაპირისპირება ყველა იმ საერთო მტერთან, რომელიც ამ დროს ამ რეგიონს უჭერს. ამიტომ აი ეს საგარეო საფრთხე, რაც უფრო გაიზარდა და მოიხსენებათ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან რთული პერიოდია ეს საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ მას არ ჰყავს ერთი, ორი საგარეო მტერი, მას ჰყავს ამ პერიოდში სამი: გულისხმობ არაბეთს, ახალციხეს, ბიზანტიას და ხაზარებს. ანუ რაც უფრო დაძაბულია საგარეო ვითარება, ეს მით უფრო ხელს უწყობს იმ შეგნების ჩამოყალიბებას, რომ მათი გაერთიანება მათთვის ყველასთვის უფრო ხელსაყრელია. ეროვნული ერთიანობის შეგნებაში გულისხმობა ის, რომ აი ამ ტერიტორიაზე მცხოვრებ ხალხს ჯერ ერთი აქვს ერთნაირი საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, და ეკონომიკური დონე დაახლოებით. მერე ისინი მათი სამეთყველო ენა, ენობრივად ისინი ერთნი არიან, კულტურულად ისინი ერთნი არიან და აი ამ ერთიანობის შეგნება ამ პერიოდში განსაკუთრებით განსაკუთრებულია და აი ამ ერთიანობის შეგნების შედეგად გაერთიანების აუცილებლობა ამ პერიოდში არის მომწიფებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და მესამე, თუ შეიძლება ასე ითქვას, აი ამ ორს პრინციპში აერთიანებს, ეს გახლავთ ერთი ხელისუფალის ერთი ხელისუფალის აუცილებლობა. და აი ამ ყველაფერს, რაც ხელს უწყობს, ბუნებრივია, ეს ერთი ხელისუფალი უნდა ყოფილიყო ადამიანი, რომლის, ასე ვთქვათ, გამეფებას არ ექნებოდა იურიდიული, თუ შეიძლება ასე ითქვას, პრობლემები. ანუ ეს ერთი ხელისუფალი უნდა ყოფილიყო ადამიანი, ვინც ყველა ამ რეგიონში თავის უფლებების განმტკიცებას ადვილად შეძლებდა იურიდიულადაც და პრაქტიკულადაც. და თუ შეიძლება ასე ითქვას, ამ პერიოდში ის, რომ ისე როგორც არასდროს გამოჩნდა ადამიანი, ვინც მეტნაკლებად აკმაყოფილებდა იმ მოთხოვნას, რომ მას შეეძლო ჰქონოდა პრეტენზია აი ამ სხვადასხვა რეგიონის ტახტზე, თავისთავად, როგორც ჩანს, აი ეს იდეა, გაერთიანების იდეა, კიდევ უფრო აქტიური გახადა.
Da, ასეთი პიროვნება გახლავთ ბაგრატ ბაგრატიონი. Ის რომ ბაგრატ ბაგრატიონი ყველაზე შესაფერისი ადამიანია, რომელიც ასე ვთქვათ საუკუნეების განმავლობაში საქართველოს ისტორიაში როდესმე ყოფილა, თავიდანვე გაიაზრა ერთმა ძალიან საინტერესო შორსმჭვრეტელმა და ნიჭიერმა პოლიტიკოსმა, რომელსაც სახელწოდება იოანე მარუშიძე და არის ის ქართლის ერისთავი. იოანე მარუშიძე არის აი ამ იდეის, საქართველოს გაერთიანების იდეის, თუ შეიძლება ასე ითქვას, სულის ჩამდგმელი და განმახორციელებელი. ის ხედავს, რომ ბაგრატ ბაგრატიონი მამის მხრიდან, მისი მამა არის გურგენი და მოგხსენებათ, მართავს ამიერტაოს. მამის მხრიდან იღებს მეფეთ მეფის, ხოლო პაპის მხრიდან ქართველთა მეფის ტიტულს და შესაბამისად ამ ტერიტორიას. დედის მხრიდან ის არის დასავლეთ საქართველოს მეფის ერთადერთი სამართალ მემკვიდრე, იმიტომ რომ ამ დროს დასავლეთ საქართველოს მეფე, გარდა იმისა, რომ არის უსინათლო, არის უშვილო და სხვა, ასე ვთქვათ, ტახტის კანონიერი პრეტენდენტი ამ დროს არ ჩანს. ანუ აი ამ ორ სერიოზულ რეგიონს ის ავტომატურად როგორც სამართალ მემკვიდრე ღებულობს. გარდა ამისა, იმიერტაოს მმართველი დავით მესამე ბაგრატიონ კუროპალატი ისიც უშვილოა და მისი, ასე ვთქვათ, თაოსნობით ბაგრატ კუროპალატი იშვილებს, უკაცრავად დავით კუროპალატი იშვილებს ბაგრატ ბაგრატიონს, რაც იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად მესამე რეგიონი ძალიან უმტკივნეულოდ შეიძლება მოექცეს ამ ერთი ადამიანის, ანუ ბაგრატ ბაგრატიონის ხელში. თვითონ იოანე მარუშიძე არის ქართლის ერის მთავარი და ის ბაგრატ ბაგრატიონის სასარგებლოდ უარს ამბობს და მას უთმობს, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას და პრინციპში, ხა აი უკვე ჩემს მიერ ჩამოთვლილი რეგიონების შემდეგ რჩება კახეთი, ჰერეთი, თბილისის საამირო და კლარჯეთი, ასე ვთქვათ, ბაგრატ ბაგრატიონის იურისდიქციის მიღმა. სხვა ყველა დარჩენილი ქართული ტერიტორია მას, როგორც აი ამ ტერიტორიების ზემოთ აღწერილი ფაქტორების წყალობით, მას, ასე ვთქვათ, ავტომატურად ერგება. და ეს იყო უნიკალური მოვლენა, იმიტომ რომ აი ასეთი, ასე ვთქვათ, შესაფერისი კანდიდატურა იმისათვის, რომ საქართველოს გაერთიანების პროცესი რაც შეიძლება უმტკივნეულოდ განხორციელებულიყო, საქართველოს მანამდე არ ყოლია არასდროს და ალბათ არ ვიცი ხა ამის თქმა ძნელია, რომ არა იოანე მარუშიძის აი ეს შოხმჭვრეტელობა, ნიჭიერება და განსაკუთრებული პოლიტიკური გამჭრიახობა ძალიან საეჭვო, თქვათ, საქართველოს კიდევ როდესმე აი ასეთი შანსი ჩავარდნოდა ხელში. კიდევ აი ეს, ასე ვთქვათ, იყო ის გამართლება, რაც იმდროინდელმა პოლიტიკურმა ელიტამ კარგად გამოიყენა, მაგრამ მეორე მხრივ საქართველოს კიდევ გაუმართლა იმ თვალსაზრისით, რომ თავის მხრივ ბაგრატ ბაგრატიონი გამოდგა თვითონვე არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსი და თვითონვე ძალიან კარგად და ძალიან, შეიძლება ასე ვთქვათ, ოსტატურად მოახერხა თითქმის მთელი საქართველოს თავის ხელისუფლების ქვეშ მოქცევა. და პრინციპში მისი მოღვაწეობის დასასრულს, ანუ 1010-1014 წლებში მისი სახელმწიფოს ფარგლებს გარეთ დარჩენილი იყო მხოლოდ და მხოლოდ თბილისის საამირო. ანუ სხვა ყველა ტერიტორიის თავის ხელისუფლების ქვეშ გაერთიანება
Bagrat, mesame, Bagrat, eu nu mă șezul. Ai acolo da ce ne vtehla, mis prescas, esaris Kutaisi, da? Misi presca, spațiul misi gamusacul de Aragox, nu vreau să ne văd, mă gratis tazaris, mis mirari, sa și nebuli, da? E sa se tot man acția, ca e tie nebuli, sa ca tot o să-i tot simbolul, mă gratis tazaris, garda, man așina, se ve, da, dar sa vedis, da, sa vreau sa ca tot o și, da, le-am șnulovanul, e partia, Zogadat, unde ai tăcut rom? Bună privia, Bagrat, Bagrat Ionis, asta tot mepobas, ați cartit arts, da s-a vrut să cartoloși, asta tot titizar zeinit, da, titisti harulit, arse bob, nadamia nebi, romlebit, arșeptunen, asta tot mis game pebas, da bună privia, Bagrat, Bagrat Ionis, muzia, șirșem tovași, brțolit, da, șirșem tovași, mindagit hat, arts punct flat, etel simbisieri, metode vizgamuk e neba dașcir da mas, imisatus rom, tavis miznistus miecția da, ai cuela is ciamutului teritoria, tavis sahanzi putus, da e cuem de barebina. Acve minda agunișino, rom, Bagrat, Bagrat Ionma, Gansa Kutrabit, tu știi, de la Sejt, Klarjetis, Shemur Tebai, Sotam Kimneu, Limitor, Rog Mogil Senebet, da, Argat Gahsot, Klarjetis, Marthaus, Bagrat Ionma, Dinastis, Adarnasis, Sto, Anu, Fitom, Bagrat, Bagrat Ionma, Așot Europolatis, Meorișuilis, Bagratis, Stos, Hol, Klarjeci, Dam Kudrda, Așot Europolatis, Uprosicis, Adarnasis, Stos. Mă duc să ne văd mesame, Stos, Guarami, Stos, Salian Maleve, dinastii Urușeta, Tebebis, Ședegat, Danat Kudrda. Aia este Adarnasis, Stos, Romlevic, Bagrat, Șoreu, Bidzeșulebat, Ecuturian, da, Amdros, Avzorit, Armumat Genri, Sumbati, da, Urgeni, Bagrati, Motuepit, Moicuev, Svitom, Șerigebis, Miznit, da, Mat, practicul, da, Mohotsaus. Deci, ce nu pot credea, cum am pact și șemde, Bagrati, Ionebis, Ajam, Tauda Pivola, Slamiș Todan, da, șemde, cu Codar Centri, Oriș Todan, Tuton Bagrat este da, misi, ertadeti zis, șemfomșit, Giorgi Piruet, Garda, Sua, Agaramina, Marcian, Sukwe. Anu, man, ascultat, aiam, tavisi, zagrubi, șeit le pasei, pas, kmedebis, ședegat, ședzulo is, rom, tavisfils, Giorgi Irwas, dinastiuri, concurente pe arda autoba. Meore, recehreba, da sau le sacartolus, da sau le sacartolus, și robot chans, nebrivia, mi-o credeau din mizarul, de disfrida, mas, ecutunoda, tahti, da, anon dargolas, tu știi, le pase, tu ai spus, alepși, ce-au s-au din gamut, mas, anon dargolas, Arșei niște neba, mi se da sau le sa cartoluși, game pepis, game pepit, mas mai în stașci, da, deci stau și uclebebis, canonieri uclebebis, da sa buteba, de zore mi se și petit și ei tune transmir, ara e că mohsenie buri, apasta mepis, di mepeta, apasta mepeta divani, sa dațis, cronologii ubi, scrilit, asa butebs, da, adastubebs, Tavis sulet samartrie nu plebeps apasta samepuș. Au clarget și profesorat clarget în data fiere pe mi s-au vrut, imier au stanul David Urop Alatis samp
მხოლოდ შემოერთებასთან დაკავშირებით, როგორც მოსალოდნელი იყო გარკვეული პრობლემები შექმნა, მაგრამ იმიტომ, რომ ეს ტერიტორია დავით კურუპალატმა სპეციალური ანდერძით დაუტოვა ბიზანტიის იმპერატორ ბასილი ბულგარელი უჯრედს და ამაზე ჩვენ შემდეგ ლექციაზე ვისაუბრებთ, როდესაც გიორგი პირველის მეფობას შევეხებით. ამიტომ, როდესაც დავით კურუპალატი გარდაიცვალა, ბასილი ბულგარელი თუშეთი, რომელიც შესახებაც ჩვენ ჰქონდა უკვე საუბარი, სპეციალური თუ შეიძლება ასე ითქვას ვიზიტით ეწვია რეგიონს, სადაც მას მიიგებდნენ ბაგრატი და მისი მამა ბურგენ მეფეთ მეფე. ბასილ ბულგარელი თუშეთს, როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში ასე ივარაუდება, მამაშვილს შორის უნდოდა ერთგვარი თანხმობის ჩამოგდება და ამიტომ და ამის გამო ბაგრატს მიანიჭა კურუპალატის ხარისხი და მის მამას შედარებით ასე ვთქვათ დაბლა მდგომი შეიძლება ასე ითქვას ხარისხი მაგისტროსის, მაგრამ მაინც ვერ შეძლო მათ შორის ტრობის და შუღლის ჩამოგდება და შემდეგ აი ამ ტერიტორიაზე გაჩნდა ბიზანტიური ადმინისტრაციული ოლქი, რომელსაც იბერიის თემი დაერქვა. თემებად იყო ბიზანტი ადმინისტრაციულად დაყოფილი, აი როგორც ჩვენ დღეს რაიონებს ვეძახით, ვთქვათ, ხომ? აი ესეთი რაიონები, ანუ თემები იყო მთელ ბიზანტიის ტერიტორიაზე და როდესაც ბიზანტია ახალ ტერიტორიას მისაკუთრებდა, იქ შესაბამისად ახალ ადმინისტრაციულ ოლქს, ანუ ახალ თემს ქმნიდა და აი ესეთი თემი გაჩნდა დავით კურუპალატის გარდაცვალების შემდეგ, ანუ 1101 წლის შემდეგ იმიერტაუს ტერიტორიაზე და იმეგრეთ წოდებული ზემოლი ქვეყანანის ტერიტორიაზე, რომლის ნაწილის გათავისუფლებაც თავის დროზე დავით კურუპალატმა შეძლო. ახლა რაც შეეხება კახეთს და ჰერეთს, როგორც თქვენ უკვე მოგახსენეთ, 1008 წელს და შემდეგ უკვე 1010 წელს ჯერ ჰერეთი და შემდეგ კახეთი ბაგრატ კურუპალატმა ძალისმიერი მეთოდებით, ან სპეციალურად ილაშქრა და ეს ორი ტერიტორია აი ასეთი გზით შემოიერთა. ანუ როგორც აღნიშნე, მისი მეფობის ბოლო წლებში საქართველო პრაქტიკულად გაერთიანებული იყო. ანუ მის ფარგლებს გარეთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რჩებოდა მხოლოდ და მხოლოდ თბილისის საამირო და დავით კურუპალატის ის სამფლობელო, რომელიც საკმაოდ საეჭვო და სადავო იყო და აი ამ ტერიტორიის, ასე ვთქვათ, ამ ტერიტორიის სტატუსის გაურკვევლობა შემდეგ უკვე გიორგი პირველის დროს გამოიწვია ბიზანტია საქართველოს შორის ძალიან სერიოზული დაპირისპირება. ეხა აი ამ დამსახურებების გამო მოგეხსენებათ მატიანე ქართლისას, ასე ვთქვათ, მთავარი თემა არის გაერთიანებული საქართველოს ისტორიის მოთხრობა, ის ცენტრალიზებული ხელისუფლების მომხრეა იდეოლოგიურად და შესაბამისად, ასე ვთქვათ, მისთვის ბაგრატ მესამე არის ერთ-ერთი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ძალიან მნიშვნელოვანი ჰეგემონი. და მინდა წაგიკითხოთ ნაწყვეტი ქართლის ცხოვრებიდან, თუ როგორ აფასებს ანონიმი ავტორი აი ამ მეფის მოღვაწეობას. ესე ბაგრატ, აფხაზთა და ქართველთა მეფე, წარემატა ყოველთა ხელმწიფეთა ყოვლითა განგებითა. ამისთა შემპოვნეთ და ამისთა მოაჯით შეიქმნეს, ანუ ყველა ხელმწიფეზე უფრო მეტად წარმატებული ხელმწიფე იყო. ამისთა შემპოვნეთ და ამისთა მოაჯით შეიქმნეს ყოველნი ხელმწიფენი, მახლობელნი და მოთავლნი მამულისა და სამეფოსა მისსანი. მის დამორჩილებაში და მისი, ასე ვთქვათ, დაქვემდებარების ქვეშ ყველა ხელმი მოექცა, ყველა ხელმწიფე, ვინც ასე ვთქვათ, მის
მამუს რაღაცნაირად საზღურობდა და მოლაშქრით ვითარცა თვისნი და მისანდობელნი და დაუმორჩილნა ღმერთმან ყოველნი მტერნი და წინააღმდგომნი მისნი. ღმერთი ასე თქვა შეეწია მას და ყველა მტერი და წინააღმდგომი დაუმორჩილა, მომადლა დღეთა მისთა მშვიდობა და დიდი დაწყნარება ქვეყანისა. ანუ მისი მეფობის დროს საქართველოს ტერიტორიაზე სუფევდა მშვიდობა. და ეხა აი ეს ძალიან საინტერესოა, აქ მაინცამაინც არ უნდა აჭარბებდეს ეს ქართველი მემატიანე და ვითარცა ეს და ვთქვა ესეცა, რომ შემდგომად დიდისა მეფისა ვახტანგ გორგასლისა არავინ გამოჩენილ არს სხვა მსგავსი მისი დიდებითა და ძალითა და ყოვლითა გონებითა ეკლესიათა მაშენებელი იყო, გლახაკთა მოწყალე და სამართლის მოქმედი ყოველთა კაცთათვის. ანუ მატიანე ავტორის, მატიანე ქართლისას ანონიმი ავტორი გვაუწყობს, რომ ვახტანგ გორგასლის შემდეგ აი ასეთი მეფე ჩვენ ქვეყანას არ ყოლია, არც დიდებით, არც ძალით და არც გონიერებით, და მას პრიუსებში თუ შეიძლება ასე ვთქვას, როგორც ქვეყნის მეთაურს, რას უთვლის ჩვენი ავტორი. ეს ანუ ეკლესიათა მაშენებელი, გლახაკთა მოწყალე და სამართლის მოქმედი. ანუ ის იყო ქველმოქმედი, სამართლიანი და ეკლესიათა მაშენებელი და აი ამ თავისი მოღვაწეობის გამო მის თვალში, ანუ ჩვენი ავტორის თვალში, ბაგრატ მესამე შეიძლება ითქვას სავსებით სამართლიანად, ვახტანგ გორგასლის შემდეგ საქართველოს მეფეთა შორის ყველაზე ძლევამოსილი მეფის სახელი დაიმკვიდრა. მე დღეს თქვენ ამ გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, ერთმანეთს შევხვდებით სემინარზე, ხოლო შემდეგ ლექციაზე უკვე ვისაუბრებთ ბაგრატ მესამის მემკვიდრის, გიორგი პირველის მემკვიდრეს. გემშვიდობებით კიდევ ერთხელ, საუკეთესო სურვილებით, კარგად